გარჩევა. სალამო მშვიდობის, მოდი აქეთ. წესურად მიესალმე. გირჩა გაქვს თავზე. აა, ვაიმე, გამარჯობა. მოკლედ, არ გამოვშდი ეს დღეები. მიზეზები მქონდა. ეხლა ვერ გეტყვით. ერთ დროს ალბათ გეტყვით. ეხლა ის მაქვს, ნაბეღლავი ამოვიტანე ცოტა ხნის უკან. მოკლედ, ვერ მოვაგვარე ეს ჩემი ამბები და ახალი წლის ღამეს მე თუ რამეს მივეკარე, სასწაული მოხდება, იმიტომ რომ ნაღები. რამდენი ჩაყარე? ერთი ხარ. ერთი არა, ცოტაა ერთი. სამი კოვზი უნდა თითო. სამი კოვზი ძალიან ბევრია. არ არის ბევრი, ეს პატარა კოვზია. არა, აქამდე ვიღებ, აი. არ ჩანხარ. მეგობრებო, ნახეთ, ვაი. ჩამოვარდით, ნახეთ. ეს განათება ჩემებთან რომ მევდიოდი, თეთრეული მქონდა დასარეცხი. ორი პარტია წავიღე, მოკლედ გუშინ წინის წინ, გუშინ წინ და მოკლედ რა, ეს დღეები ესე დავდივარ გიჟივით. ხო და აქ ქონდა სარეცხი დაფენილი, რა მოკლედ დღეს ჩამოვხსენი, დღისით უკვე გაქშრალი იყო. ეს განათება გზაში რომ მივდიოდით, ვიღაც კაცი იყო გარეთ, აი ისეთ ადგილზე, აი სადაც ვაჭრობა რო არ არის რა და გამოტანილი ქონდა ხუთ ლარად ყიდიდა თითოს. ფაქტიურად მე მგონი, ნუ არ ვიცი ახლა იქ თემუზე შეიძლება უფრო იაფი იყოს ორი და რაღაც ან სამი ლარი, ანუ უბრალოდ ქაცდაკლებაში ჩაჯდა ეს ადამიანი, ჰა. მამის რამოდენიმე კვირა უნდა მოვიდეს. ხო, მაგრამ წინასწარ ქონდა ეტყობა გათვლილი და შეკვეთა გააკეთა. ნუ კაი ეს არის სხვათა შორის მცირე ბიზნესი. ბიზნესიც არ ქვია, რაღაცა დამატებითი პატარა შემოსავალი. მოკლედ, ეს განათება ვიყიდე მანდ. ძალიან მოუხდა კაცი. იქით კიდე აი ეს ფენადი როა. ის საკანცელარი, ისიც დედაჩემთან რომ მივდიოდი გზაში რა, გავხედე ეს საკანცელარიო მაღაზიაა და რო დავინახე, მახსოვდა რომ მანდ კარგი ფასები ქონდათ, ისეთი უცხო ნათებები და ის და მოკლედ ადრე შევცდი, არ ვიყიდე და მერე რომ მიუბრუნდი აღარ იყო, ანუ გაიყიდა, მე მგონი თითო ეგზემპლიარი ქონდათ რაღაცა. ეხლა მარაგში ქონდათ კარგად და საწყობიდან გამომიტანეს, მოკლედ იქ დახლიდან არ ავღიათ. ხო და ფერადები. იმაში ერთი ლარით მეტი მივეცი. მოკლედ ეს ხუთი, ის ექვსი. ვაიმე, ესე იგი, გარეთ რა ხდება არ ვიცი. მეგობრებო, მართლა არ ვიცი, აღარ ვუყურებ, შეგნებულად არ ვუყურებ ყველაფერს, იმიტომ რომ მოქმედებს მაინც ეს ქვეცნობიერში ილექება ეს უარყოფითი და ჯერ ისედაც რა ცხოვრება გვაქვს, ეხლა კიდე დავიმატო ზემოდან და აი ესეთი მეთოდით ვცდილობთ როგორღაც გავიხალისოთ მე და სუსო ცხოვრება და თან ეს დღეები აი მართლა პირდაპირი ლამისა, ხო, ლამისა პირდაპირი მნიშვნელობით დავდივარ ნიუ-იორკის ქუჩებში. ლონგ-აილენდზე. მოკლედ. გაფრინდები ხოლმე ღამე და იქ დადი. ხო, მოკლედ ეხლა რას ვგულისხმობ? ეხლა მართლა ნიუ-იორკში რეისით იქ და რა, კარგი იქნებოდა რა თქმა უნდა. ხო და იმდენად კარგად იღებს ერთი ინდოელი ბიჭია და ლაივებს იღებს წინა საახალწლო, ისა წინა საშობაო უფრო ზოგადად, ხო, ზემოთ. წინა საშობაო მას დღეებს რომ იღებდა, ესე იგი, თვალს არ ვაშორებდი საღამოობით რა, ვუყურებდი თან ეხლა სოსთან კომპიუტერს აქვს დიდი ეკრანი უფრო რა, იმას მონიტორი დიდია და აი რო დავждდებოდი, ასე მეგონა იქ ვიყავი. ვგრძნობდი იმ თოვლსაც, იმ გზაზე თოვლჭყაფსაც, ყველაფერს, აი იმდენად რაღაცნაირად აი რეალისტური იყო, რომ იქ ვიყავი იმ მომენტში, აი არ ერთი წამითაც არ მიფიქრია, აი შევიგრძნობდი იმ ატმოსფეროს, აი ეხლა რომ ეძახიან ვაიბი, რატო არ შეიძლება ითქვას ქართულად ატმოსფერო. მოკლედ, აი იმ ატმოსფეროში და იმ განწყობაში ვიყავი. ეს დღეები, ხო და მერე იქაც ხდება ცუდი თურმე, მარტო ჩვენთან კი არა. მოკლედ ეს საახალწლო სოფლები როა, ხო იცით, ეს პლაზას გვერდზე პატარა სკვერია, მან სანამ დიდ ბაღში ჩახვალ რა, მანდ არის გაშლილი ეს ისინი, რა ქვია, საახალწლო სოფელი და ერთ-ერთი ისა რა ძვირი ღირებულა 20,000 დოლარი ღირს, ანუ იქ რო დადგა ეს ისა და რაღაცა გაყიდო რა. მოკლედ იქ მას ლონგ-აილენდში. აა. ამდენი ღირს? 20,000 დოლარი. ოი. ნუ ეხლა ჩვენთან არ ვიცი რა ღირს ეს, ზოგს უფასოდ აძლევენ ის პატარა ხის სახლები და ისა ზოგს გადასახადი 20,000 დოლართან იქ არის რაოდენობაც არის მგონი რაღაც გადასახადი. მოკლედ და დაეწვა ვიღაცას, ან ვიღაცამ დაწვა, ეს ვერ გავიგე ზუსტად, იმიტომ რომ სოსო უნდოდა დაჯდომა მოკლედ და მერე მაშინ ნოუთბუქში ძლივს მაშვებოდი ვუსმენდი. როგორ გვაქვს ეგეთი რაღაცეები ჭირ? იჭედება, რაღაცა ხაზები უჩნდება, მე მგონი და ძალიან დაძველდა. პირველ კლასში მოგვცეს სოსო ეგ ნოუთბუქი. რამდენი გავიდა? 7 წელი გავიდა. აბა, ამდენი წლისაა უკვე, თან ვერც მოვახერხე რომ მანდ თავიდან ჩამეწერა Windows-ი, პრინციპში აზრიც არა აქვს, ძალიან სუსტი ისინია ნოუთბუქები, აბა ეხლა სასწავლოდ საჩუქრად არც სჭირდებათ ბავშვებს ეხლა იმდენი. ხო და რა კი ეხლა არ იყენებდნენ იმდენად აქტიურად და რაღაცა, ესე რაღაცებს უყურებდი. ხო, გუშინ გავაკეთე ბორში და ეტყობა, აი, ეტყობა. მე სამი რას? მაგა. ბიჭიხა მომეცი, აი ჩამოხსენი ბიჭიხა, აი ყვითელი. აი. რა. შენი ყავი. ეხლა ვერ ხსენი მაქვს. იცი ყავაზე ეხლა უარს არ ვიტყოდი, თან ბარონიდან მაქვს მოტანილი ყავა. აა, ბარონში იყიდე, ხო? ბარონში რო ვიყიდე. ნაღები, მე აქედან ვიღებ ცოტა. შვილო, ნაღები აბა სად ვიყიდე? აა, ეგ ის არის ნალექიანი? ეს ნალექიანია, ხო. რა იმალებიან? გამამკლავიან. ო ჭამო. მოკლედ რა მოვიფიქრე მეგობრებო? ოღონდ არ დამსცინოთ. ეს არის საკიდი რა, ეგრეთ წოდებული ვეშელკა. გატყდა ეს მოძრო, ეს ისა მოღუნურება რა. გავშალე, ვიფიქრე რაღაცა საახალწლოს გავაკეთებ და მერე უცბად მომაფიქრდა. მოდი მეთქი, აი ესე მოვღუნე, მოკლედ ესეთნაირად და ზედ დავამაგრე ეს, რა ქვია ამას კაცო, შტატივი. ნახეთ. აი მოფიქრება. რატო ვიყიდო ის? რისი გაკეთებაც შეიძლება. აი ეხლა დაგაყენებთ და უბრალოდ გაჩვენებთ, როგორ მუშაობს ეს ამბავი. მართლა ეს არის რა, ეს ყველაფერზე შეგიძლიათ მიამაგროთ, იმდენად ის არის დრეკადი. ეხლა გადავიყვან ეგეთ მხარეზე. ერთი წამი. ნახეთ მეგობრებო, ორი ხელი თავისუფალი მაქვს. აი ესე ეხლა დავლევ ამას. სოსომ გადაწყვიტა ჭურჭელი დარეცხოს. ხო. კარგად ჩანს, ხო? კი, ძალიან კარგად და აი ასე შემიძლია უბრალოდ ცოტა ვიბრაცია აქვს, იმიტომ რომ ამორტიზირება თუ რაღაცა ჭირდება. ფოკუსსაც მოიცადეთ, რა ჭირს ფოკუსს? ახლოს მოიწია უკაცრულად. მოკლედ. რისი ბრონია ესა? გასაწმენდი ხო არ არის კამერა? გავწმინდოთ აბა. შეიძლება ხელი მომედო. და ესე გაისვა რა. თუ არც გამწმენდია. მოკლედ აი ასე. ხო, რა ვიცი, აქ სიბნელე როა შეიძლება მაგიტო არ ჩანს კარგად. აი ეს. რა ქვია, გირლანდებს. არ აფოკუსირებს, აბა ახლოს მივიდეთ. რა საინტერესოა. ახლოს ჩანს თითქოს. შორიდან ისე. მოკლედ აქ გავაკეთე ესე, ეს ვარსკვლავები. ოი, ხო არ ჩამოვარდა ესა. რა ჭირს ამას? გადაბმა ხო არ არის აქ დენმაც. დაგვაქვს. აა, ჩამოვარდნილა ხო? სოსო, შენ ჩამომიგდე მე მგონი. აი ასე დავამაგროთ. აჰა, ეხლა დავამაგრე. ოი, ძალიან აა, აქეთ იყო ეს, ამისი არ არის. ძალიან აჰა. ეხლავე. ოხ. სკოჩები არ მომყვება. აჰა. всё. აი ასე. აჰა, დავამაგრე. გარეთ ის გადამწვარი იყო, ქარების დროს გაფუჭდა და ეხლა ისევ გააკეთეს. ეს ჩემი ადრინდელი გაკეთებული კონუსით ესეთი ნაძვის ხე. ნაძვის ხე გრინჩი. ესე მაქვს ღია ფანჯარა გადმოწეული. აი, ასე. ხურავ ხოლმე მერე. ხანდახან უფრო ვწევ, ეხლა იყოს ესე. უი, ესეც მომძვრალა. სიცივეს ეტყობა. ლოცვა როგორ გავაკეთო. აჰა. ეს აქედან წითელი ჩანს, ქუჩიდან ვერცხლისფერი. ხო, მოკლედ ესეთი ამბები გვაქვს. მე მომწონს ეს არკაში, ეს ჩემია? თუ ეს? აა, ეს უბრალო, ხო, უბრალო ჩემი. და წყალი რატო არა აქვს? აა, ცივი გინდა გავუკეთო? არა, არა, ცხელი. მაშინ ხო გავუკეთო. მოკლედ აი ეს არკა ძალიან მომწონს. რა? მინდა შენ დაათმე, გაცივდება ახლა და მე. ხო, ეხლა შემიძლია. ორი ხელი თავისუფალი მაქვს. შაქარი რამდენი ჩაყარე? სამი. ხო, ბევრია სამიც. ეს ამდენი არ მინდა. გაიწიე უცბად პარკს ჩავაგდო. აჰა. всё. დავლიო ჩემი ნაბეღლავი. ისე კარგი იქნება უკუღმათაც რო მიღებდეს, აა, რა სიტყვი? აა, ხო. მაგრამ როგორ უნდა დავამაგრო მაშინ ძალიან ახლოს იქნება სახესთან. უნდა უფრო ის დიდი გინდა რამე. რა? ეხა ხო ამაგდება საქმე. ხო, ყელზე მაქვს ჩამოკიდებული. ხო, უფრო აქამდე. აა, სიგრძე რო ქონდეს ესე. ხო, ეგრე ქუჩაში ვერ ვივლი. ნუ, ეგრე ხო. ხალხი ისედაც გიждდება, როცა ხელს გაიშვერ ესე და მობილური რო გიჭირავს. მართლა? ხო, ზოგიერთი გიყურებს ესე გაგიჟებული. სავარცხელი ადგილას. აი როგორ გამოიყურება მეგობრებო გადაღების დროს, აი ასე. არაფერს ხელს არ ვკიდებ. აი ასე. ჩვენი ნაძვის ხე. უი, ახალი სათამაშო უნდა ვიყიდო, ერთი ორი ცალი მაინც დავამატო, ყოველ წელს ხო ახალს უკეთებენ და აი ასე. კაპიკი არ დამიჯდა ამის გაკეთება. უბრალოდ ეს შტატივი ფუნქციონალურია, ყველგან გამომადგება რა მოკლედ. ეს ბჟავე უკვე დამთავრდა. აღარ არის. ჰა? მალე, კაი, რა გემრიელია იქ? ხო, ბორში ბორში არის. ბორშიც უკვე ქვემოთ არის. ცოტა იყო. და მაიონეზია რაღაცა არის. მე მაინც არაჟანით მიყვარს, რა ვიცი. მე მაიონეზით მიყვარს. შეიძლება მაიონეზი აღარ არის ისეთი გემრიელი ადრე როგორიც იყო. ეს სხვა ფირმაა და იმიტომ. ფირმებთან. ეს ლურჯი განათება, ეს პარკით რომ აქ ის დაფარული. ყვითელი პარკი ხო არ ვიყიდო და ესე შევუცვალო ხოლმე ფერები და უფრო თბილი ფერი იქნება. ეხლა რაღაცა ისეთი გაყინულია. სმურფი. რა? სმურფი. სმურფი. ხო, სმურფი ვარ მე. ხო. მოკლედ. ჩაი რძით. სოსოს უყვარს ძალიან. უბრალოდ ნაღებით. ბავშვობას მაგონებს. ნაღებით. ჩვენ ხო ინგლისელები ვართ. კარგით მეგობრებო. საახალწლო სამზადისი რა, არაფერი ისეთი არ გვაქვს. ვანდა ჩუქნის ქათამს. ერთი ქათამი ხო მაქვს შენახული საყინულეში. ეს მაშინდელი. ხო, და ეგ არის კიდე. და ეხლა ვანდამ ჩუქნის, თან გუშინ მომწერა, თუ დღეს მომწერა, გუშინ იყო თუ დღეს. მოკლედ მომწერა გუშინ დღე. მომწერა ისო ცოტა ბანჯგვლიანიაო. და იმდენი ვიცინე წარმოგებითი ქათამი ბანჯგვლიანი. ანუ შესატრუსი იქნება და გასარჩევი რა. რა პრობლემაა? 2 კილოგრამიანი კოდას ქათმებიო. აიღო იქ სადაც მუშაობს რა, მოკლედ ნიკორაში და ალბათ ხვალ წავალთ გამოსატანად. ხო. კი. ოღონდ ისეთ დროს წავიდეთ, რომ ბარემ გზად რაღაცეები ვიყიდო, რაც აი ოლივიესთვის მაგალითად გაროხი მინდა. და მერე ყველაფერი სახლში უნდა წავალ. ხო. სამაგეროდ ეხლა ჩანთები არა გვაქვს სატარებელი, მე და სოსოს და გვქონდა ეს დღეები ისა სარეცხის ჩანთები რა, მშრალი სველი, ნეტიანი, მშრალი ნეტიანი. მოკლედ რა ესე უსაქმოდ ახლა სახლშიც არ ყოფილვარ. ეს აქ რო ვთქვი მომხეხავ მეთქი ხელით თქო მოვხეხე ჩოთქით შემოსასვლელის, მოკლედ რა შედარებაა რო ვერ უყურებ აი სიამოვნებს, რასაც ქვია აი კუთხე კუნჯულს რო იმას იდამ ხელით რო გაწმინდავ და ეხლა ცოტათი რაღაცა პატარა წვეთები კი ეცემა, მაგრამ ისა კარგად არის გენერალურად დაწუხებული. მერე უბრალოდ ტილოს მოსმას კი მშვენივრად ყოფნის. მოკლედ ჩვენ სახლში ესეა რა, იქ კატებიო, იქ სოსო. რა? წვეთებს ვასხავ ხოლმე. ოი. ნუ აი ესე ახასიათებს რაღაცა ხელი თუ სველი აქვს, ხო, შეუძლია აი დაავიწყდეს და გამოიტანოს ეს ფერები და წვეთები ჩამოდის. ხო, ნუ იქით ნაკოტრები მაქვს ეხლა დასაწმენდი, ანუ რაღაც მოსახლში და ვსიო. ფაქტიურად დასაკეთებელი გაკეთებულია. ხო, ხო? გაცივდა მეთქი იმდენი ჩემი ნახე რა. გაცივდა ჩემი. ნუ ხო, აბა. არც უნდა ცივის დამატება, ცივს ამატებს ხოლმე სოსო. ხო, ვამატებ და უფრო სწრაფად დავდე და არ დაველოდე. ხო, მეც ვაკეთებდი ხოლმე ეგრე, ხო, აღარ აკეთებ. სამსახურში რო გარბიხარ. Fire ready. ეს ჩავდე ნაკეთში. გაგე? Fire ready. ხო და ესე მეგობრებო, ასე რომ მოკლედ განათება მაინც ჩავთო, ესე ცოტათი შეღავათი იყოს, იმიტომ რომ ძალიან ცივი ფერია. ის რომ მოხსნა, ისე ანათებს, რომ მოკლედ არ გამოუჩნდება. ბუნდოვანი იქნება. მოდი. ეს ეხლა ნახე, ეს ხო გარეცხილებია. აი ესე დაიჭირე ხოლმე, ამოატრიალე და აი ესე გაწვეტ. აა. მგონი დამევა გავ არა, შენ ხო, ჯობია შენ ჯერ არ გააკეთო. ჯობია მე. ეს დავტოვო? მე თითები მაინც გავალიშებული მაქვს იქ ფორტეპიანოზეც, იქ გიტარაზეც და ამას კლავიატურაზე, ხო? აა, ჩაი. კარგით მეგობრებო, დროებით დაგემშვიდობებით. მოკლედ საახალწლოს როგორც თქვი, ისე გავაკეთებ. ხო, დედამ მომცა ცოტანი გოზი. მე მგონი მეყოფა იმაზე, საცივზე რა სიტყვით. აი ამდენია რა. მგონი უნდა ეყოს. და მერე. თავისთავად რომ დავიწყებ გაკეთებას, ვიდეოსაც გადავიღებ. თუ ეცლება ჩემთვის ვინმეს რომ უყუროს ამ ვიდეოს. მოკლედ, ვფიქრობ ლაივიც რომ გავაკეთოთ პირველი ლაივი ცხოვრებაში არ გამიკეთებია და არც ვიცი რა, როგორ და რაც. მოკლედ ლაივიც რო ჩავთო უფრო ცოცხალი კონტაქტები უფრო კაია. ერთი ის იქნება ჩვენთვის ახლა სირთულე, რომ კომენტარების წაკითხვა ალბათ ნოუთბუქში ან კომპიუტერში მოგვიწევს, იმიტომ რომ მობილური ჯერ არ გაგვიკეთებია, ხო? კარგით, აბა დროებით და მშვიდობიან. დროებით ნახვამდის. კარგით, აბა გაკვეციეთ. ნახვამდის.